გახსოვს სამოსელი პირველი. იქ არის პერსონაჟი, ქვია ანა მარია და პატარა რო იყო. ანაკო წავიყვანე მაგ ვინც დაწერა იმ გურამდო ჩანაშვილთან და უთხარი რომ აი წიგნის შენი წიგნის საპატივცემულო და პერსონაჟი საპატივცემულო დავარქვით ანა მარია მეთქი და ისე გაუხარდა. ქართველები ძალიან არტისტული ხალხი ვართ და ზოგჯერ ისეთი გამძაფრებულია ჩვენში ეს არტისტიზმი, რომ სულ გონია რომ სცენაზე ვართ და აუდიტორია გვიყურებს და ამიტომაც ზოგჯერ ისე ხდება ხოლმე, რომ რაღაცას გვეკითხებიან, ზოგჯერ არა ვართ გულწრფელი, იმიტომ რომ ვიცით, რომ ჩვენი პასუხი დამოკიდებული შეიძლება იყოს იმაზე, როგორ მოეწონებს აუდიტორიას და პუბლიკას. ხშირად პასუხობთ იმას, რაც მათთვის უფრო სასურველია და არა იმას, რაც ნამდვილში არის. ამიტომ არ ვიცი ზუსტად, ესე იგი ამბულად მოხდება თუ რაიმ 60-ეულში სწორედ ის ციგნები, რომელიც ჩვენი საყვარელი ციგნებია. ჩვენ ასეთი ხალხი ვართ, რომ ხშირად ესე იგი ვექცევით რაღაც მოდური ტენდენციების გავლენის ქვეშ და სამწუხაროდ ეს ხდება ციგნებთან დაკავშირებით. გურამდო ჩანაშვილი და მისი სამოსელი პირველი არის აი ეს უნიკალური შემთხვევა, როცა მაღალმხატვრული ლიტერატურა, შესანიშნავი ლიტერატურული ნაწარმოები იმავდროულად არის საყვარელი ნაწარმოები და შეიძლება ეს მე ცოტა ჩემთვის ძალიან სუბიექტურია, ჩემი დამოკიდებულება გურამდო ჩანაშვილზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თვითონ ავტორის, ესე იგი თვითონ წერილის პერსონალური ფაქტორიც განაპირობებს აი ამ სიყვარულს, ესე იგი მისი წიგნის მიმართ აპარაკი სამოსელ პირველზე. ეს წიგნი სხვა შორისაა და ძალიან საკმაოდ დიდი ხნის წინ არის დაწერილი, ყოველ შემთხვევაში დაიწყო თუ არ ვცდები 1966 წელს, როგორც მე მახსოვს და ნუ დიდხანს წერდა, მთელი 10 წელი ალბათ. და ესე იგი ამ წიგნის გამოქვეყნება იყო მოვლენა იმ თვალსაზრისით, რომ ასეთი ტიპის ლიტერატურა საკმაოდ იშვიათი იყო და ამიტომაც აღმოჩნდა ჩემი საზრით ცოტა შოკის მომგვრელი, იმიტომ რომ მაინც ჩვენ არ ვიყავით მიჩვეული ამ ჩვენ მშობლიურ ენაზე მქონდა ასეთი ტიპის ლიტერატურა. თვითონ ბატონ გურამს ძალიან უყვარს ერთი ისტორიის გახსენება ამ წიგნთან დაკავშირებით, როცა გამოვიდა ეს წიგნი, ანუ გაიყიდა როგორც ჩანს და რამდენიმე მაღაზიაში დაჭირდა ბატონ გურამს ამ წიგნის შეძენა, თავისი წიგნის შეძენა და ვერ მიაგნო და მიასწავლეს სადღაც ვაზისუბანში, სადღაც ჯიხური, სადღაც იყიდებოდა ეს სამოსელი პირველი და თვითონ საბურთავაზე ცხოვრობს ეს ბატონი გურამი და კარგა იარა და მოკლედ მიაგნო იმ ჯიხურს და კითხა იმ ქალს, რომ ის მითხეს, რომ თქვენ გაქვთ სამოსელი პირველი და თუ დაგჩათო და იქამ აუთხა, კიო ქონდაო, მაგრამ აი გუშინ გათავდა ზუსტად, რა აღარ ამა ბოლო ის გავყიდე გუშინ, მაგრამ ეთქობა იმდენად დაწნა გული ბატონ გურამსო სახეზე შეატყო იმ გამყიდველმა, რომ წინს ვერ მიუსწრო, ვიღაცის ჭირდებოდა საჩუქრად თუ არ ვცდები და იმ ქალმა უ შეატყო ეთქობა, რომ დამწუხდა ბატონ გურამ და უთხარო ნერვიულო ხო გენაცვალეო, მე წავიკითხე ეგ წინ გადავხედე და დებილობა არი ნერვიულო, მაგას არის შენ არის დარდო. რატო უნდა იყოს ეს წიგნი საყვარელი, რატო ამოიჩია თუ ამოიჩემა ქართულ მკითხველმა ეს წიგნი ბევრი მიზეზის გამო, ძალიან ბევრი მიზეზის გამო. ჩემი საზრით, მე რასაც სუბიექტურად უყურებ, ამ ავტორთან, ესე გურამდო ჩანაშვილთან მაკავშირებს მისი შვილის მეგობრობა ირაკლი და მე ერთად ვწავლობდით უნივერსიტეტში და ახალგაზრდობის მეგობრები ვართ, ასე ვთქვა სტუდენტობის პერიოდის და სხვა შორის მართლა ესე მომეჩვენა სამოსელი პირველი, როცა პირველად წავიკითხე, რომ დომენიკო, რომელიც მთავარი პერსონაჟი ამ წიგნის არის, არათუ პროტოტიპი ამ ირაკლი დოჩანაშვილის, მისი ვაჟიშვილის, არამედ მის შესახებ დაწერილი წიგნი, ასე მომეჩვენა. მე სხვა შორის ბევრი წელი რომ გავიდა, კიდევ მომინდა ამ წიგნის ხდება ხოლმე, რომ რაღაც წიგნების გადაკითხვა გვინდება და მეც მომინდა ამ წიგნის გადაკითხვა. მე როცა მეორედ წავიკითხე, უკვე გაცილებით, ესე იგი, გამიმძაფრდა ეს შეგზნება, რომ დომენიკო არის ირაკლი და პროტოტიპი, ან პირიქით ირაკლი არის დომენიკოს პროტოტიპი. ყველაზე მეტად პირველივე წაკითხვის თანავე მომხიბლა მანერა მწერის გურამდო ჩანაშვილის და ამ ნაწარმოების განსაკუთრებით. როცა კითხულობ, ესე გქონია, რომ თითქოს მწერალი გელაპარაკება სადღაც ჩვენ გვერდით არის და თითქოს მეგობრები ხართ და მე წლების შემდეგ კიდევ რომ წავიკითხე სხვა ასაკში, მე გონა რომ ეს შეიცვლებოდა, მაგრამ ისეთვე უშუალო დარჩა და ისეთვე მეგობრული, როგორც პირველი წაკითხვის თანავე და ყველაზე მეტად ამ ნაწარმოებში მიყვარს ყველაფერი, ის მეგობრობა, ის რაღაც საოცარი თავგადასავლები და ის რომ
კიდევ დედამიწა სიყვარული ატრიალებს. ეს იყო საბჭოთა პერიოდის პირველად რო წავიკითხე. მე ასე მომეჩვენა, რომ ესე იმდენად არ იყო ჩემთვის აქცენტები ბიბლიურ პასაჟებზე და ბიბლიურ ანალოგიებზე, ანუ განსაკუთრებით ახალ აღთქმაზე, იცით რომ ეს სიუჟეტურად უკავშირდება ლუკას სახარებას, ქართულად ახლა ჩვენი ტრადიციული თარგმანის მიხედვით არის უძღების შვილის, უძღების ძის ან შეცდომილი ძის იგავი. ნუ სხვადასხვა რედაქციებში მოგეხსენათ სხვადასხვანაირად უწოდებენ, მაგრამ ნუ გასაგებია რომელი იგავზე, ერთად მთავარი იგავზე მოყოლილი, რომელიც ლუკას სახარებაში აქვს, იესო ქრისტეს მოყოლილი და ეს არის ესე იგი მთავარი ფაბულა, მთავარი საფუძველი ამ წიგნის. მაგრამ მე როცა პირველად წავიკითხე, ნამდვილად მომეჩვენა, რომ ეს წიგნი იყო საბჭოთა კავშირზე, უბრალოდ საბჭოთა საქართველოზე, ეს წიგნი იყო იმ ქართველებზე, რომელსაც მე ვერ ხედავდი ასე ცალსახად, ასე მარტივად, ასე ზედაპირულად. ბევრი ეპიზოდი და ბევრი ფრაზა მახსოვს ზეპირად, რა თქმა უნდა. ამ წიგნიდან, მაგრამ სამოსელში არის ერთი ფრაზა, რომელიც აი სამუდამოდ დამამახსოვრდა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი წლის წინ წავიკითხე. ერთ-ერთი მთავარი უარყოფითი პერსონაჟი, მარსალი ბეტანკური, ეუბნება თავის ხელქვეითებს, რომ აუცილებელია, რომ ხალხი ძალიან გავასკოთ, იმიტომ რომ სუკან ხალხს გაცლებით იოლად დავიპორტო და აი სამუდამოდ დამამახსოვრდა ეს ფრაზა. ირაკლი, რომელიც ძალიან გამხდარი იყო მისი შვილი, ერთად დავდივით ხომ სტუდენტობის დროს, მაშინ ახლა აღარ არსებობს ასეთი ტიპის სახინკლეები, სასოსისები, სადაც ფეხზე იდექი ხოლმე. ფილმებში კი შემორჩა, აი ოთარიოშვილის ფილმშიც არის, ხოტივარის ფილმშიც არის. ეს ეს კათხებით ლუდი რომ მოაქვს და ფინკალი და ესე აი ეს მახსოვს ეს დიდი ღიპები. ეს ღიპები აღმოვაჩინე პირველად ესე სამოსო ფილმში დაიწყე დაკვირვება, რომ ეს ხალხი არის მართლა ძალით ხوار გაასუქა ვიღაცა. კაცი ადამიანი გამოვა ქვეყნა. იყო ასეთი მუხრანელი ბაგრატიონი ერთი, რომელიც მოსაკლავად გაეკიდა, ნუ გადაარჩინეს, ხანჯალი ამოიღო და კლავდა ილია ჭავჭავაძეს და ნუ გადაეფარენ იქ დააშოშმინეს, მოკლედ და ასეთ ფრაზას ამბობდა ის, ესე იგი შეურაცხყოფილი ქართველი თავადი, რომ ხო დაგვცინა და მასხრათ აგვიგდო და გაგვათახსირა ამ ილიამო ქართველებიო, მაგრამ ტყულს რაღაცა წერსო, სად ნახამ სუკანი ქართული. წარმოიდგინე, ესე იგი 19 საუკუნის შუა პერიოდში ჯერ კიდევ ქართველები არ უყავით სუკანი ხალხი, ესე იგი ღიპიანი კაცები ჯერ არ არსებობდნენ და ეს მერე მოხდა სხვაშორის. ამის გაანალიზება მერე დაიწყო, ეს არ იყო შემთხვევითი ამბავი, ანუ შენ მიგიშვებე, ფუნქცია აღარა გაქვს, მისი აღარა გაქვს, თავარ უნარს კარგავ, არ შრომობ, აღარ ხნავ, აღარ თესავ, ნუ გადაეჩვევ ნელ-ნელა თავარს, ესე იგი აზროვნებას და გემატება ის, რასაც პოლკოვნიკი ბეტანკური ამბობს ღიპი და ღიპი რაც მეტი გაგდა, რაც უფრო მეტად გემატება, უფრო ადვილი დასაპყრობი ხალხი ხარ. ეს ამოვიკითხე, ეს იყო ჩვენ მართლა გამოუგნებელი. ანტიკში ასეთი პარალელები და ასეთი ეპიზოდები ბევრია და ამიტომაც არ არის შემთხვევითი, რომ მაშინ 70-იან წლებში, მე 20 საუკუნის 70-იან წლებში ბევრ მკითხველს ეჩვენებოდა, რომ ეს იყო დისიდენტური წიგნი. თუმცა მე მგონია, რომ ეს არის თავარი და ერთ-ერთი პირველი პოსტმოდერნისტული წიგნი ქართულ ლიტერატურაში. მე მაქვს პარალელი სერვანტესთან, იმიტომ რომ აი სულ მახსენდებოდა, როცა დუჩანაშვილი მე მომმართავს როგორც მკითხველს და როცა მკითხველთან რჩებ ერთიერთზე და ეს ხშირად მეორდება ტექსტში სამოსელ პირველში, სულ მახსენდებოდა ესე იგი სერვანტესი, რომელიც დონ კიხოტეში ასევე იწყებს მკითხველთან მიმართვით და მე აი მთელი წიგნის კითხვისას გაქვს ეს შეგრძნობა, რომ შენ კი არ კითხულობ ამ წიგნს, თვითონ გიკითხავს ავტორი. სხვაშორის აი სულ ფიქრობდი, რატო აღწერა გურამ დოჩანაშვილმა არა ქართული სამყარო, არამედ მოგონილი სამყარო. იქ სხვადასხვა რეალური, მე მგონი ერთადერთი კალაბრია, ერთადერთი ტოპონიმი, რასაც ამ წიგში ასახელებს, არის რაღაც მოგეჩვენება, ხო, იტალიურ ენოვანი თუ ესპანური ენოვანი სამყარო, სადაც მოქმედება ხდება, მაგრამ ჩემთვის ეს არის ყველაზე ქართული სამყარო. მაშინ ასე ფიქრობდი, რომ შესაძლებელია ეს იმიტომ გააკეთა სპეციალურად, რომ ესე იგი საბჭოთა კავშირის მინიშნება ყოფილიყო რაღაც ალეგორიული, მაგრამ მე რო გავიდა დრო და კიდე წავიკითხე ეს წიგნი, მე მივხვდი, რომ ამის გამო მხოლოდ არ მომხდარა ამ წიგში, მომხდა იმის გამო, რომ
მეგზნო თავი დანარჩენი სამყაროს ნაწილადაც. ანუ მე არ ყოფილიყავი არ ჩაკეტილი, იზოლირებული და ვიწრო, ესე იგი ცნობიერების და მხედველობის ადამიანი. როგორც მკითხველი და მთელი სამყარო და მთელი მსოფლიო ყოფილიყო ჩემთვის გახსნილი. ეს მარტო ჩემი თავგადასავალი არის, საერთოდ კაცობრიობის, ადამიანის თავგადასავალი. ამ წიგნის ლექსიკა, აი მისი სტილისტური თავისებურებები და აი ეს მონტაჟის ესთეტიკა, რომელიც გავს აი გრიფიტის გამოგონებას ალბათ კინოში, იყო ჩემთვის ძალიან მოულოდნელი და აი შოკის მომგვრელი და ძალიან განსხვავებული იმისაგან, რაც წაკითხული მქონდა. შესაძლოა მაშინ ნაკლებად ვიცნობდი ქართულ ლიტერატურას და ამიტომაც იყო ასეთი უცხო, ასეთი უჩვეულო ჩემთვის ეს წიგნი, მაგრამ იმის მერე ბევრჯერ მიფიქრია და ხშირად მიფიქრია, რომ სამუსელი პირველის ეკრანიზაცია იქნებოდა მართლა მაგარი საქმე, არამხოლოდ მომგებიანი, თქვა, კომერციული კინოს გულისხმობ, არამედ მხატვრულ ფილმს, რომელიც კარგ ლიტერატურას ეფუძნება. ასეთი შემთხვევები იშვიათია, მაგრამ არსებობს და ნუ ფიქრობ, რომ ესეთი ტიპის რეჟისორებიც, როგორც არის თქვა ლუკ ბესონი, როგორც არის სტივენ სპილბერგი, ან კიდე არის რამდენიმე აი ჰოლივუდის ტექნოლოგიების და კარგი კინო ინდუსტრიის და კარგი კინო გაქირავების შემთხვევაში, აი თელ სოფლიოს მაყურებელს აჩუქებდნენ მართლა გასაოცარ ფილმს. ჩემთვის მაგალითად აი სიმართლე რომ გითხრა, კიდე რატო იმოქმედა, ახალგაზრდა ვიყავი, ხე პირველად რომ ეს წავიკითხე და სწორედ იმ ასაკში, როცა იწყებოდა ჩემთვის აი გემოვნების ფორმირება, ღირებულებების ფორმირება და სწორედ ამ პერიოდში მე მომეჩვენა, რომ ეს იყო, ესე იგი, თავარი წიგნი, რამაც მიბიძგა აი ესეთი თავისუფლების მოთხოვნილებისაკენ და მე ახალს დარწმუნებული ვარ, რომ მე მგონი ესე იგი ერთ-ერთი თავარი წიგნი, რაც დაწერილა თავისუფლებაზე. წარმოიდგინეთ, ყველაზე გზნობიერ ასაკში მომიწი ამის წაკითხვა, ეს პერსონაჟი იმდენად შთამბეჭდავი იყო ჩემთვის, აი ანა მარია, რომ ჩემს პირველ შვილს, ესე უფრო შვილს, ამ წიგნის პერსონაჟის სახელი დავარქვი იმის გამო, რომ ამ გავლენის ქვეშ ვერ გამოვდიოდი. ვაშენ აი თვითონ აი ეს ძალიან ხშირად მსმენია და ალბათ ყველა მსმენია, რომ ავტორი ძალიან ხშირად გავს თავის წიგს. მე ჩემთვის აი მხოლოდ გურამდო ჩანაშვილი ამ წიგნის ავტორი, აი ის კი არა რომ გავს ამ წიგში არის ესეთი ეპიზოდი, როცა დომენიკო, ესე იგი თავარი პერსონაჟი, ტირის მუსიკის მოსმენს, აი მე ვინახავს თვითონ გურამდო ჩანაშვილი მუსიკის მოსმენს აცრემლებული. ქართულს არ უყვართ მოგეხსენებათ საკუთარი თავის დანახვა, კრიტიკული თვალით რა, არ უყვართ სიმართლე, ძალიან ხშირად ბრაზდებიან და არ მოწონთ, როცა აღმოვაჩენთ ხოლმე ჩვენს მანკიერ მხარეებს, რაღაც უაკოფიტებს და როცა ამას ხმამაღლა გვეუნებიან, ძალიან ბრაზდები. დილე ჭავჭავაძე ძალიან ბრაზდებოდა ხოლმე მთელი საქართველო, მაგრამ ეს ძალიან უცნაურია, რომ ასეთი სიყვარული მხოლოდ ესე იგი ილია ჭავჭავაძის მიმართ არსებობს საქართველოში და გურამდო ჩანაშვილი აი მაშინ ხო, ესე იგი ყველაზე დიდი სიმართლე გითხრა ამ წიგნით. ზუსტად ამ წიგნის ავტორი რო არის ასეთი საყვარელი მწერალი, ეს არ არის შემთხვევითი. მე მგონია, რომ ყველაფერს მიუხედავად, მაინც როგორც ამ ფრაზას ხშირად იმეორებს თვითონ ბატონი გურამი ამ წიგში სამოსელ პინოში, რომ თავი მაინც სიყვარული, ესე იგი თავი რაც ამოძრავებს სამყაროს და დედამიწას, მაინც არის სიყვარული. დანარჩენი ყველაფერი არის მეათე ხარისხოვანი და მეასე ხარისხოვანი. თუნდაც იმის გამო, რაც უკვე ვთქვით, მგონია, რომ სამოსელი პირველი მომავალი თაობის მკითხველებისთვისაც იქნება ერთ-ერთი უსაყვარლესი წიგნი.